ჯონსის წასვლის შემდეგ ორი ქართველი ფი რეიტინგის სამეულში. ჯონ ჯონსის კარიერის დასრულების შემდეგ მან UFC-ის ფი რეიტინგში ადგილი დაკარგა, რაც იმას ნიშნავს, რომ ახლა სამ საუკეთესო მებრძოლში ორი ქართველია. 1. ისლამ მახაჩევი 2. მერაბ დვალიშვილი 3. ილია თოფურია 4. დრიკუს დუპლესი 5. მაგომედ ანკალაევი 6. ალექსანდრ ვოლკანოვსკი 7. ჯეკ დელა მადალენა 8. ტომ ასპინალი 9. ალექსანდრე პანტოჟა 10. ალექს პერეირა 11. მაქს ჰოლოუეი 12. ბელალ მუჰამედი 13. ჩარლზ ოლივეირა 14. არმან ცარუკიანი 15. ხამზატ ჩიმაევი სიას მაის ინსაიდერი, ჯონ მორგანი ავრცელებს. მალე ფი რეიტინგი UFC-ის ვებგვერდზე ოფიციალურად განახლდება.